18 იანვარია დღეს. 3 წელი შესრულდა, რაც ჩემი შვილი გოგიტა აბულაძე დაკარგულია. დღევანდელმა მთავრობამ ჩვენ ყველა ოჯახის წევრი და ყველა ახლო ნათესავები დარწმუნებულები ვართ, რომ ეს საქმე ყველაფერი გამორკვეულია, ყველაფერი გამოძიებულია. დღევანდელმა მთავრობამ იცის, მაგრამ არ გვეუბნებიან. ამის გულისთვის ჩვენ გადავკეტეთ დღეს გზა. მე ამას არ გავხსნის, სანამ საბოლოო პასუხს არ მივიღებ, რა დაემართა ჩემ შვილს. 3 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც დაიკარგა გოგიტა აბულაძე, ისეთი კარგი ახლობელი, ნათესავი, ყველასთვის კარგი, ამხანაგი, ძვირფასი ბიჭი. გავიდა 3 წელი და მას შემდეგ არავითარი პასუხი არ არის. ველოდებით პასუხს. პასუხი არის მხოლოდ ორი სიტყვით შეიძლება პასუხის გაცემა. ან არის ეს ბიჭი, ან არ არის. დადებით და ვარყოფით პასუხი. მეტი არაფერი არ არის. მარტო პასუხს ველოდებით.